უბრალო რეკეტი, ქურდები თუ სხვადასხვა და მათ უწევდათ რომ ხარკი გაეღოთ თავიანთის უმცირე საწარმოსგან. ეხლა ესეთი რამე არ ხდება ნამდვილად და ბიზნესი ასე თუ ისე ეხლა ვხედავთ რომ მსოფლიო კრიზისია, ჯერ ერთი ეს ხო არის არა, მაგრამ რა შედარებაა იმასთან რაც იყო, ჩვენ შეგვიძლია ხო შევადაროთ, ჩვენ კი არ ვართ კმაყოფილი. Ღმერთსა დაამთავროს რომ კმაყოფილიყო, მე რომ კმაყოფილიყო, მე აქ არ ვიჩნებოდი. ძალიან კაი პროფესია მაგ და იქნებოდი იმ პროფესიაში მშვენივრად. Მაგრამ მე სწორედ მგონია რომ რამდენადაც მე პრობლემას ვხედავ, მით მეტად ჭირდება ჩემ ქვეყანას და არავინ მართავს ან ვიღაცას მეტი დახმარებაც. და თუ მე რამე შემიძლია სფეროში, ნებისმიერ სფეროში გავაკეთო, მე ამაზე უარს არასდროს არ. ბატონო, აი ქალბატონ ნინო ბძანებდა რომ საზოგადოების უმრავლესობის აზრი არ არის. უმრავლესობის აზრი ეს იყოს უმრავლესობა იქნებოდა ქალბატონ ნინო ვისაც წარმოადგენს. ანუ უმრავლესობის აზრი მე ვფიქრობ რომ არის ის, ვინც წარმოადგენს უმრავლესობას. საზოგადოების ჩემი აზრი ასეთია, იცით რა, მე როგორი არ არის არა ადამიანის უფლებები თავისუფალია მედია სასამართლოში. არა. აი ამაზე ბიანებდა ქალბატონ ნინო. იცით როგორ არის? რა თქმა უნდა, არის უკმაყოფილება. მე თვითონ დავდივედი თქვენ ალბათ გახსოვთ საარჩევნო კამპანიის დროს მთელი საქართველო მოვიერეთ ამ რაღაც ავტობუსით. და ძალიან ბევრ ხალხს შევხვდით, ძალიან ბევრ ხალხს. მე მართლაც არ მეგონა, რომ ამდენი ხალხი ეს არისო კმაყოფილი ხალხი. ნამდვილად არისო კმაყოფილი ხალხი, მაგრამ ეს იყო ხალხი, ვისაც ჰქონდა იმედი, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაც შევცვალოთ. ეს არისო კმაყოფილი ხალხი. გასაგებია. ხალბატონიო, თქვენ გაქვთ იმედი იმისა, რომ ხელისუფლება დღეს შეცვლის უკეთესობისკენ? არა, რა თქმა უნდა, ხო, რა კი მე უკვე იმაძრზე ვარ რომ ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს რაც შეიძლება მალე. მე იმედი არათუ იმედი არა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ საბოლოოდ ჩავბარდებით რუსეთს როგორც გუბერნია. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეკონომიკურად რუსეთს უკვე დაპყრობილი აქვს საქართველოს დიდი ხანია და ის რომ ჩვენ დღევანდელი ხელისუფლების ბრალი დღევანდელი ხელისუფლების პირობებში მოხდა ეს ყველაფერი და ის რომ ჩვენ ამდენი ადამიანის სიცოცხლე შევწირეთ ტყუილ ომს ეს იყო ომი იმათთან, ვისაც ჩვენით ჩავაბარეთ ყველაფერი, მთელი ჩვენი ეკონომიკა. ეს იყო ომი ქვეყანასთან, რომელსაც ეკონომიკა ჩავაბარეთ, ანუ ვისთანაც ომი უკვე წაგებული ქონდა. ეს ხომ ტყუილია, ეს მეთვლი არის ფარისევლობა და არსებობს პოლიტიკა, სადაც შეიძლება რაღაცეები არ ითქვას, მაგრამ ეს ცივილიზებულ პოლიტიკაზეა ლაპარაკი, ცივილურზე. დღეს ჩვენ სიტუაციაში მე მგონია, რომ აუცილებლად უნდა ითქვას წარე სიმართლე, იმიტომ რომ ჩვენ სამი საუკუნეა ტყუილში და მეფეებისა და მართველების ხელის აფარებაში ვცხოვრობთ მთელი საქართველო. რა არის წარე სიმართლე? წარე სიმართლე არის ის, რომ საქართველო ნებდება რუსეთს ისე, რომ ტყუილად წირავს თავისი შვილების სიცოცხლეს. ანუ ბრძოლა არის საჭირო არა ქაბატონის იარაღით, არამედ ტვინით რო თქვენ კაფუცეთ შემოყაშულსაც ალბათ იგივეს შეუცვლიდით. კი, რა თქმა უნდა, ის რო კაფუცეთ ბრძოლა, კაფუცეთ იყო გმირობის მაგალითი, მაგრამ გმირობა არ არის პოლიტიკა. იქ იყო ის განწირული, ის ბრძოლა, განწირული იყო იმ ტყუილი იყო ის ბრძოლა, საკმომავალი. ტყუილი იყო იმდენად, არა, ტყუილი აღზრდისთვის, სულიერი ის ადამიანის დაღუპვა არ არის საჭირო, შეიძლება არა ომის მაგალითით აღზარდოთ შვილები და სწორი პოლიტიკის წარმოებით. თუ ესე არ არის ჩვენი არჩევანი. არა, მე მგონია რომ ქალბატონი საქართველოს აქვს იმის საშუალება რომ მიუხედავად იმისა რომ პატარა ქვეყანაა საკუთარი პოლიტიკა აწარმოოს ისე რომ ზიანი არ მიაყენოს საკუთარი ქვეყნის მომავალს. რომელმა პოლიტიკურმა ძალამ შექმნა საქართველოში ბოლოს 200 წლის მანძილზე ესეთი პოლიტიკა? როგორი პოლიტიკა? რომელსაც არ დაჭირვებია ომი რუსეთთან. ერთ-ერთმა. მაგრამ ეს გამართლებაა, განა. არა, გამართლება კი არა, ეს არის ახსნა იმ ფაქტის, რომ ჩვენ ყავს აგრესორი მეზობელი, რომელიც გვებრძვის. გასაგებია. და აქ, რა ვიცი, ეს მესმის რომ ყველა აზრს აქვს. არა მარტო იარაღის უფლება, მაგრამ გვებრძვის აგრესორი მეზობელი. ის აგრესორი მეზობელი პენსიებს უხდის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და არც ერთ ხელისუფლებას თითი არ გაუძლევია იმისთვის, რომ იმ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს არ დაჭირვებოდათ აგრესორი მეზობელის გადახდილი პენსია და არც ამ ხელისუფლებას არ გაუძლევია ეს. კი, არის რეგიონები, ახლა იცით რა, მე რომ რაღაც არ შემეშალოს, ეს ამის გადამოწმება შეიძლება. არის რეგიონები საზაზღრო ძირითადად, სადაც რუსეთის პენსიას იღებენ ქართველები და საქართველოს მოქალაქეები. იმიტომ რომ როცა იკეტება
ესეთ რა, მოდი მე რო არ მქონდა სასამართლოში საქმე. არა, მე არ გიჩვენებ ნამდვილად. არა, უბრალოდ შეიძლება ამის დააზუსტება და ამას მეგეთყვი ხათუნა. გასაგებია, რომ საბოტაო ხათი ძალიან პრობლემატურია. სერიოზული ბრალდებები. ეს ისიც რა, ბრალდება არა, ეს არის მინუს მოსაზრება. არა, ბრალდება, ეს შეიძლება იყოს, როდესაც არის გადამოწმებული და შემდეგ არის ბრალდება. მე შემიძლია ახლა ვთქვა, რომ არ ვიცი 1000 რაღაც სხვა და ბრალდება თქვენ არაფრით არ იტყვით, რომ ეს არის ბრალდება ვთქვათ ოპოზიციის მიმართ. ეს ბრალდება არის მას შემდეგ, თუ ეს ოდნავ მაინც იქნება დადასტურებული საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე, ჩვენ ვიღებთ რუსეთიდან პენსიებს. ქალბატონ ხატმა, რა მინდა კითხოთ, იცით, ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა ორივე თქვენგანთან. საზოგადოებაც თქვენ ხშირად ხვდებით, როგორც თქვენ თავად ბრძანეთ. თქვენ არ გსმენეთ იმის შესახებ, რომ დღეს არსებობს მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა საქმეში იმასთან ის, რომ მას მობილურზე უსმენენ, კრიტიკა ხელისუფლების მისამართით ეშინიათ, რადგან შესაძლოა შემდეგ ამ ადამიანმა სამსახური დატოვოს და ეს მინდა კითხოთ, რა კრიტიკა ხელისუფლების მიმართ მთელი წლები, ნუ თუ საიდან გესმოდა ჩვენ თუ არა ტელეეთერებიდან? ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს მოსაზრება საერთოდ არ წაიკითხება ეს პრესა, ინტერნეტი უზრდელური და ყოველგვარ ზღვარს გადაცილებულია. ეს მოსაზრება ბრალდებები კი არა, ჭორაობა, 1000 ბრალდებას ვერ დავარქვამ ამას. აი, რაც უნდათ იმას წერე, რასაც უნდათ იმას ამბობენ. ნებისმიერ ეთერო ჩართოთ საღამო ხანს დღის გასაგებია. ჩვენ ვნახავთ ოპოზიციის გამოსვლებს, მათ აზრებს საათობით, დიდხანს. გასაგებია, ქალბატონ ხატმა, ეს მოსაზრება ხომ არ ფიქრობთ, რომ გაგიზიარებთ? ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ჟურნალისტს, როგორ უსმენენ და შემდეგ ეს ვიდეო ჩანაწერი ვიხილოთ ტელეეთერით. თქვენ ალბათ გახსოვთ. რომელ ჟურნალისტს? ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტის აუდიო ჩანაწერი მოვიწერეთ, ფარული ჩანაწერი. ჩვენ გვაქვს საშუალება ტელეეთერი დაპატიმრებები ვიხილოთ. აი, ეს მოსაზრება ხომ ტელე დაპატიმრებები არ მინდა არაფერი გავაკეთო, რა თქმა უნდა, ეს სრულებითაც არ მომწონს. ოქროაშვილის ტელე დაპატიმრებებს ალბათ გულისხმობ და არ მომწონდა ნამდვილად, მაგრამ რაც შეეხება შანდელი ჩანაწერების დაპატიმრებების ტელეეთერში, ეს ისე კი არ იყო, უბრალოდ ჟურნალისტები კი არ ყავდათ აჩემებული და იმათ კი არ უღებდნენ. ჰქონდათ რაღაცა მონაცემები, რომ საქართველოში მზადდება სახელმწიფო გადატრიალება. და აი ამ მასში ვინც შეიძლებოდა ყოფილიყო ჩართული, ანუ აი ამ პირებს, ვისთანაც ჰქონდათ საქმე, ეს არის ჩვენი სამსახურების უბრალოდ მოვალეობა, რომ შეიძლება მათაც მოусმინონ და ასე შემდეგ მოიპოვონ რაღაც დამადასტურებელი ან არადამადასტურებელი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. და შემდეგ ჩვენ ვიხილეთ სხვათაშორის შესანიშნავი დადასტურება ამისთვის, თუმცა მართლა ესე იყო თურმე. ქალბატონი გიპასუხებთ ალბათ აი ამ კონსტრუქციის ხო? ძალიან დიდი პროდაქტიშვილის რომელიც დამონტაჟებული იყო, კარგი ეს ხატუნა. გასაგებია, ის რომ ჟურნალისტებს უსმენენ ქალბატონო ხატუნა, გნებავთ ჟურნალისტებს, გნებავთ უბრალო მოქალაქეებს, ეს თქვენთვის მისაღებია, მოკლედ მინდა. არა, ჩემთვის საერთოდ ტყუილა ეხლა აჩემებული რო ქონდეს ჩვენ სპეცსამსახურს და ყველას უსმენდეს, არ არის მისაღები ნამდვილად. მაგრამ მაგისია ყველა ქვეყანაში სპეცსამსახურს დაიცვას სახელმწიფო უშიშროება. თუ რაიმე ფაქტთან დაკავშირებით მეც მომისმენენ, თუ ამაში ვიქნები ეჭვმიტანილი და ჩუმად მომისმენენ და მე გამომიჭერენ რაღაც სახელმწიფო ორგანოს დანაშაულში. მე თანამშრომლობა დატოვა დღეს მისი სამსახური მის გამო, რომ მათ თქვენ ეხლა ლაპარაკობთ, როგორ გონიათ, როგორ მუშაობს სპეცსამსახური ნებისმიერ ქვეყანაში, თუ რაიმე ეჭვია? არა, საუბრობთ კერებს. თქვენ ვინმე გისმენთ? რა ეს შეგვიძლია მიშა? რა მე ზეწოლა შეგინიშნა ვინმე? არა, მართ არაფერი ამ მისაც არ დაგეგო. შეგინიშნა თან ზეწოლან გასაგებია რეკვა. გასაგებია ქალბატონ ხატმა, თუმცა მეტყვით პრობლემა არსებობს. არა, რასაკვირველია, პირადად ჩემი მისამართით არა, მაგრამ საზოგადოებაში მეწმუნეთ, რომ ეს აზრი არსებობს. ჟურნალისტებისგან გაგიგიათ? ჟურნალისტებისგან, უბრალო მოქალაქებისგან, იმის გამო, რომ ეს პრეცედენტი არსებობს, რომ ტელეეთერი ჩვენ შეგიძლიათ ნახოთ ჟურნალისტის აუდიო ჩანაწერი, ეს რადგან ეს პრეცედენტი არსებობს ქალბატონ ხატმა? აქედან გამომდინარე, არის პრობლემა და მოსაზრება იმასთან დაკავშირებით. აუდიო ჩანაწერი, რომელიც ბადრი პატარკაციშვილი და ქალბატონ ხატმა, ეს ჟურნალისტის ჟურნალისტი მასე საუბრებოდა. კი ბატონო, გასაგებია. სამწუხაროდ ვასრულებთ. ორი ჟურნალისტი კი არ ჭორაობდა სხვადასხვა საკითხებს. სამწუხაროდ ვასრულებთ დღევანდელ ჩვენს გაერთიანებას, ქალბატონია, თქვენ დაგუჩებთ ორი სიტყვა თუ შეგიძლიათ კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით ვასრულებთ გაერთიანებას. იცით რა, ეს შიშის ფაქტორი მე მგონია, რომ მეტწილად უფრო
დაშინებს, სწორედ დაშინების მიზნით არის გავრცელებული ეს და არ მგონია რომ ასე ყოველას უსმენდნენ, რა თქმა უნდა. თუმცა ეს თავისას აკეთებს და მე სწორედ ეს